ერთი წელი რაც ეს გზაკეთდებოდა, საშველი არ დაგვადგა, რა ვიციო. კი ვარ და მდგომარეობაში. ქობულეთში ჯავახიშვილის ქუჩაზე ინფრასტრუქტურის მოწესრიგება რამდენიმე თვეა შეჩერებულია. ტერიტორია გასულ წელს ტროტუარების კეთილმოწყობის და ქუჩის მოასფალტების მიზნით გადათხარეს. როგორც ადგილობრივები ამბობენ, გამგეობამ არხები ღია მდგომარეობაში დატოვა, რის გამოც ქუჩაზე ვერ გადაადგილდება სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანა. ჩემი პრეტენზია უკავშირდება იმას, რომ გზები არის მოუწესრიგებელი. ერთი წლის უკან დაიწყეს გზის გაკეთება, აყარეს, დაყარეს, თუ რაც მიწებიყო, ორმოები გაკეთდა, რა ვიცი, ვიხჩობოდით ისეთ დღეში ვიყავით. მიგვატოვეს, ვაკეთებთ აუცილებლადო. ხო და მე გეკნებია კარგი ქუჩაო და ჩვენ ხალხს გვიხარო და მართლა იქნებაო და მაშინებს ახლა ყველა ადამიანს მაშინა ყავს ოჯახში და ანავატყოფი ყავს ანგაჭირებული, უნდა გადავიყვანოთ დააბლა ქუჩის თავში, ტოვებდით მაშინებს და ისე მოვდიოდი. დაიწყეს, უნდა დიემთავრებიან ბოლომდის. ამოთხარეთ და წევიდნენ მეორე ქუჩაზე. მას შეიძლება სეთკები მოგლიჯენ, დაღარე გადმეიტანეს საქეთ. ტრანსპორტს აჩერებდნენ ეგეს, შორს რაღაცა და აა გადადგნენ, მე შეგვრიბეთ მეზობლებმა, ბიჭე მაგერ იმედა და იმიგრეშო, იგინმა მოიტანეს ხრეში. ერთი მაშინა, ორი მაშინა, დაღარეს, რომ სახლიდან გამოვიდეს. ჯავახიშვილის ქუჩაზე რეაბილიტაციას ტენდერში გამარჯვებული კომპანია ეფექტი ატარებდა. ნაკისრი ვალდებულების არაჯეროვნად შესრულების გამო მუნიციპალიტეტის გამგეობამ კომპანიას ხელშეკრულება შეუწყვიტა და 45000 ლარით დააჯარიმა. უწყება მოგვიანებით ტენდერი მეორედ გამოაცხადა. გამგეობის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსი ირწმუნება, რომ სამუშაოები ტურისტული სეზონის დაწყებამდე დასრულდება. ფირმა არაჯეროვნად ასრულებდა სამუშაოებს და შეუწყდა ხელშეკრულება. მე ამისთვის მინდა მოსახლეობას მუნიციპალიტეტის სახელით ბოდიში მოუხადო, რადგან შეფერხებით წავიდა, ჩვენსგან დამოუკიდებელი მიზეზებით ხდებოდა აი ეს ყველაფერი. გამოყოფილი არის ბიუჯეტიდან დარჩენილ სამუშაოზე 755000 ლარი. სამუშაოები დასრულდება სეზონის დაწყებამდე. აი ეს პროექტი მოიცავს მთლიანი უბნის რეაბილიტაციას. ჯავახიშვილის ქუჩის რეაბილიტაციისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 755000 ლარი დაიხარჯება. პროექტი მიწისქვეშა კომუნიკაციების გამართვას, ბორდიურების მოწყობას და ქუჩის მოასფალტებას ითვალისწინებს.